დღეს გახლავთ მიხეილ ნაკაშიძის და სოფიო დადიანის სახლი, რომელიც 120 წელზე მეტის არის და აშენდა მე-19 საუკუნის ბოლოში დაიწყო მშენებლობა, მე-20 საუკუნის დასაწყისში აშენდა. ეს არის ისტორიული შენობა, სადაც ძალიან ბევრი გამოჩენილი მოღვაწე ცხოვრობდა, ჩამოდიოდა, სტუმრობდა და ასე შემდეგ. აკაკი წერეთელი იყო ეს, ილია ჭავჭავაძე და ასე შემდეგ. აქედან გავიდა, აქ იყო ბოლო ნავთსაყუდელი საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკის მთავრობის. უნდა ითქვას, რომ ეს აქამდე შენარჩუნებულია სახლი მისი შთამომავლების მიერ და აგრეთვე მთელი ქალაქის მიერ. ბათუმი ამ სახლს ძალიან გულშემატკივრობდა ყოველთვის, აჭარის მთავრობას და ასე შემდეგ და აქედან გამომდინარე ეს სახლი შენარჩუნებული იქნა მძიმე პერიოდებშიც. მე-20 საუკუნის 30-იან წლებშიც შენარჩუნებული იქნა. მიხეილ ნაკაშიძე და სოფიო დადიანი გარდაიცვალნენ 30-იან წლების შუაგულში, მაგრამ ეს სახლი იყო, აქ ცხოვრობდა ქალბატონი თამარა ნაკაშიძე, რომელიც ძალიან ახლობელი იყო ჩვენი უწმინდესი ზილია მეორის, სხვათა შორის ძალიან ბევრი საგანძური, ესე იგი ნაკაშიძეების ოჯახის ისტორიული დოკუმენტები, საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკის ბეჭედიც კი ქალბატონმა თამარამ გადასცა ეკლესიას, საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას და აქ ამ სახლში ინახებოდა. იმის გამო, რომ ამ ადგილებში დაიწყო ესე იგი ეს რაღაც სამშენებლო ძალიან დიდი პროცესები, აგებული იქნა უზარმაზარი შენობა, 40 სართულზე მეტრი შენობა არის. აი ეს შენობა ეხლახანს დაიდგა აქ და ორი შენობაა, როგორც ხედავთ. ამ კომერციულ ინტერესებს ეწირება ქალაქის ისტორიული ადგილები. ხედავთ კარგად რა მდგომარეობაშია სახლის ფლიგელი. აქაური შენობები დანგრეული იქნა. ეს ფლორსები კომპანია გუმბათია. კომერციული მშენებლობა მიდის, როგორც ჩვენ გითხრით 14 სართულიანი შენობა იქნებაო და აი ახლა ბურგით მუშაობა ამ დღეებში უკვე დაიწყო ბურგით მუშაობა აი ამ არეალში პრაქტიკულად შერყეული იქნა სახლი. მე თქვენ გაჩვენებთ მე როგორ დაზიანებულია. კანონი არსებობს, რომ ისტორიული მემკვიდრეობის ძეგლები, რომელსაც ორივე შენობა არის, სხვა შორის მონანიების ცნობილი ეპიზოდი აი არის გადაღებული იმ შენობაში, არაჩვეულებრივი შენობა ისიც და სხვა შორის თვითმკვლელობის სცენა აქ არის გადაღებული ამ შენობაში. ორივე ვარიანტი ასე იყო, ასე რომ ეს ისტორიული სახლი თავის მნიშვნელობას ეს სახლები ასე ბათუმის უნიკალური არქიტექტურა, პირდაპირ უნდა ითქვას, რომ ეს არის საოცარი პორტო-ფრანკოს არქიტექტურა, არის ერთ-ერთი ულამაზესი არა მხოლოდ ჩვენთან, არამედ მსოფლიოში და ამისი განადგურება ხდება. ეს ჩვენი ეროვნული საგანძურია. ესეც უცხოური ძალაა, რომელიც ანგრევს ჩვენს ასე ვთქვათ ისტორიულ მემკვიდრეობას. 4-ჯერ გააჩერებს მშენებლობა აქ. აი დღეს მეოთხე დღეს. პირველივე დღეს ითქვა, იქ იყვნენ წარმომადგენლები მერიის მუნიციპალური ზედამხედველობის სამსახურის არქიტექტურული, მათაც თქვეს, რომ ეს არ შეიძლება ეს მოხდეს, მათაც ეს აღნიშნეს. გარდა ამისა იყო ძეგლთა დაცვის წარმომადგენლები, მაგრამ აგრეთვე უთხრა ამ ადამიანებს, რომ არ შეიძლება. ეხლა უნდა გაკეთდეს ხელახლა ექსპერტიზა იმისათვის, რომ გადაიხედოს საერთოდ ეს ნებართვა რის საფუძველზე იქნა გაცემული. ჩვენ არ ვიცით, როდის გაიცა, ამბობენ მარტში, ამ წლის მარტში გაიცა ნებართვაო და ყველა აღნიშნავს ეს არის გაცემული დარღვევით. არ შეიძლება აი შენობას შორის ესე მშენებლობა. უნდა იყოს სხვა უსაფრთხოების ზომები მიღებული იმისაც, რომ ისტორიული შენობები, რომელიც კანტიკუნტად შემოგჩა მთელ საქართველოში, არა მხოლოდ ბათუმში და კომერციულმა ინტერესებმა გადაყლაპა ყველაფერი და ეს პრაქტიკულად ხდება რაღაცა ფულის გულისთვის ყველაფერი ისტორიულის განადგურება. მუნიციპალურმა სერვისებმაც და ძეგლთა დაცვის სააგენტომაც თქვა, რომ აქ საჭიროა ახალი ექსპერტიზის ჩატარება. როგორც მათ გვითხრეს, რომ მერიამ მიმართა ბატონ თავმჯდომარეს გუმბათისას, რომ გააჩეროს მშენებლობა, სანამ ახალი ექსპერტიზა არ იქნება